სულხან საბა ორბელიანის ქუჩის დასაწყისში მდებარე ეს აბრა უკვე მრავალი წელია ამ მდგომარეობაში არის, რითაც ქალაქის იერსახე მახინჯდება. ამ ადგილზე გამლილ ნებისმიერ ადამიანს მოხდება ბანერის სიძველე თვალში. თუმცა არავის გასჩენია სურვილი, რომ სიძველი დაზიანებული საფეხბურთო კლუბ სიონის სურათი ჩამოეხსნა. Შენ რომაზვენი, ეს ქალაქის სახის კი არ ამახინჯებს, აბინძურებს. ეს არის იბინძური. Ჯერეთი აქ ვინც თამაშობდა, ამ გუნდში მგონი აღარც თამაშობდა. Და მერეც მეორე საზიზღრობა ეს არის. Ქალაქის საბჭო ადგილობრივმა ხელმძღვანელებმა, აბა ეხლა ის რაგვარია გასულ, ის არ ჩამოვა ამის გამოსასვლელად. ივანიშვილი უამრავი უცხო მანქანებიც დგებიან სხვადასხვა რესპუბლიკებიდან, ჩამოდიან რაიონებიდან და რაზგავს აქაურობა რო არის ჩამოძონდილი, უნდა იყოს გალამაზებული. რაიონის ხელმძღვანელობამ უნდა მიაქციოს ყურადღება, როგორ არ გაივლიან და გამოივლიან ნაკანაკა, არ ხედავენ მაგას როგორ არის ჩამოძონდილი? მიაქციონ ყურადღება და გაალამაზონ ეს კუთხე. ბოლნისის საზოგადოება აღნიშნავს, რომ ძველი აბრა არა მარტო ამახინჯებს ქალაქის იერსახეს, არამედ აბინძურებს კიდეც და ადგილობრივმა ხელმძღვანელობამ უნდა მიაქციოს ყურადღება და მიიღოს საჭირო ზომები. ჩემთან არ დაამდგარა ეს პრობლემა, ეხა თქვენგან მესმის და ზედამხედველობამ არ ვიცი ამ თემაზე რატო არ გიპასუხათ. მე პირიქით ზედამხედველობისგან მოვიკითხავ, თუ არის ეხა ეს პრობლემა და მოსახსნელია, უნებრივია უნდა მოიხსნა. იერსახეს თუ აფუჭებს, უნდა მოიხსნას, რა თქმა უნდა. ადგილობრივმა ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ ეს საკითხი მასთან აქამდე არ დამდგარა და თუ აღნიშნული აბრა ქალაქის იერსახეზე ცუდად მოქმედებს, აუცილებლად მოიხსნება.